შექმნა სამყარო. მოყვრისადმი ხელები გაუძლებლად იყო არაბეთს როსტევან მეფე ღმრთისაგან ნადირთა ანგარიშ მიუწვდო. ჭირდა მარტოსა. ახეს უცხო მოყმე ვინმე მიუწერს გულამოსკვნილი პირ. ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისა დამის. შოთა რუსთაველი, ვეფხისტყაოსანი. ამბავი ავთანდილისა არაბეთს შექცევისა. იგი მუნი წამოსრული სევდამანცა განა მოკლა. პირსა იხოკს ვარცა აზრობს, ხელი მისი გაამხოკლა. სისხლსა მისგან დადენილსა მხეცი ყოვლი გაამლოკლა. მისმან ფიცხლა სიარულმან შარა გრძელი შეამოკლა. მუნ მივიდა სადა იგი მისნი სპანი დაეყარნეს. ნახეს, იცნეს, რაგვარაც ამ მართებს აგრე გაეხარნეს. შერმადინსა ახარებდეს, ფიცხლა კაცთა თავნი არნეს. მოვიდაო, აქანამდის ვისთვის ლხინი გაგვემწარნეს. გაეგება, მოეხვია ზედა დასდვა პირი ხელსა, აკოცებდა სიხარული ცრემსაღვრი და ველთა მრწყველსა. ესე თქვა თუ ნეტარ ღმერთო, ცხადსა ვხედავ ან უბნელსა. მე ვიდღირს ვარ ამას, რომ მე თვალნი ჩემნი გჭვრეტდნენ ფრთელსა. ყმამან დაბლად მოიკითხა ზედა დასდვა პირიპირსა. უბრძანა თუ ღმერთსა ვმადლობ შენ თუ ჭირათ არ აგჭირსა. დიდებულთა თაყვანისცეს აკოცებდეს ვინც აღირსა, ზარსა სცემდეს უხარო და უფროსსა და თუნდა მცირსა. მოვიდეს სადა საყოფად სახლი დგა მონაგებული. მოვიდა ნახვად ყოველი მის ქალაქის აკრებული. მაშინვე დაჯდა ნადიმად მორჭმული ლაღი შვებული. ენა მის დღისაშვებასა ყოლა ვერ იტყვის კლებული. შერმადინს უთხრა უამბო ყოველი მისგან ნახული, ანუ ვით პოვა იგი ყმა მისგანვე მზედ დასახული. ავთანდილს სრემლი უყოფდა უბნობდა თვალდაფახული. უმისოთ მყოფსა სწორად მიჩს ჩემთვის დარბაზი და ხული. მან ამბავი შინაური ყველა კაი მოახსენა. შენი წასვლა არ ვინ იცის რაცა მითხარ აგრე ვქმენა. მან დღე მუნით არ წავიდა ინადიმა გაისვენა. ცისკრად შეჯდა გაემართა დღე რა მზე მან გაათენა. არც აღა დაჯდა ნადიმად, არც აღა ქმნად ხალვათისა. შერმადინ მახარობელი წავა მისვლისა მათისა. ფიცხლა წავიდა სავალი სამიდღევლო დღისა ათისა. მას ლომსა ნახვა უხარის მის მზისა მოკამათისა. შესთვალა მეფე უკადრი ხარმცა მორჭმით და დიდობით. ამას საქმესა ვიკადრებ შიშით კრძალვით და რიდობით. მის ყმისა ვერას ვერ მცნობი ვუხმობდი თავსა ფლიდობით. აწვცან და გაცნევ ყველასა მოვალ შვებით და მშვიდობით. როსტევან მეფე უკადრი მორჭმული შეუპოველი. შერმადინ მოციქულობა თვით მოახსენა ყოველი. ავთანდილ მოვა წინაშე მის ყმისა ვისმე მპოველი. ბრძანა თან ჩემი ღმრთისაგან სააჯო და სათხოველი. თინათის კადრა შერმადინ ნათელსა მას უღამოსა. ავთანდილ მოვა წინაშე კადრებს ამბავსა ამოსა. იგი მითა კრთობს ელვასა მზისაცა უთამამოსა. მას საბოძვარი უბოძა მისი ყველა იდამოსა. მეფე შეჯდა გაეგება ყმასა მუნით მომავალსა. ამას პირმზე მეფისაგან ივალებდა ვითავალსა. მიეგება მოეგება მხიარული გულმხურვალსა. დიდებულთა ჯარისაგან ზოგი გვანდავით ამ თვრალსა. რა მიეახლა გარდახდა ყმა თაყვანისსა მეფესა. აკოცა როსტან მიმხვდარმან ნიშატთა სიიეფესა. გულმხიარულნი შვებულნი მილნენ დარბაზსა სეფესა. მის ყმისა მოსვლა უხარის ყოველსა მუნ მეკრეფესა. მას ავთანდილ თაყვანისსა, ლომთა ლომმან მზეთა მზესა, მუნ ბროლი და ვარდგიშერი გაეტურფა სინაზესა. პირი მისი უნათლეა სინათლესა ზესთა ზესა, სახლსა ყოფი არ ამართებს ცამცა გაიდარბაზესა. მას დღე დასდეს ნადიმობად გაამრავლეს სმა და ჭამა, ყმასა მეფე ასრე უჭვეთს ვითა შვილსა ტკბილი მამა. მათ ორთავე აშვენებდა ფიფქსა თოვნა ვარდსა ნამა. უხვად გასცეს საბოძვარი მარგალიტი ვითა დრამა. სმა გარდახთა თავის გაიყარნეს მსმელნი შინა, დიდებულნი არ გაუშვეს ყმა დაისვეს ახლოს წინა. მეფე კითხავს იგი კადრებს რაცა ჭირი დაეთმინა, მერმე მისი უცნობოსა რა ენახა რა ესმინა. მას ვახსენებდე ნუგიკვირს, თქმა მჭირდეს მიწყი ვახისა. მზე თუ ვთქვა მსგავსი მისი და ანუ მისი სასახისა. ვინ უნახავ ქმნის გონება ყოველთა კაცთა მნახისა. ვარდი დამჭნარი ეკალთა შუა შორს მყოფი ახ ისა. რა ჭირი კაცსა სოფელმან მოუთმოს მოუთმინამან. კაცვი ლერწამმან ზაფრანა იმსგავსოს ფერად მინამან. ავთანდილ მისმა მხსენებმან ღაწვი ცრემლითა მინამან. წვრილა თუ ამბო ამბავი მან მისმა მონას მინამან. ქვაბნი ომითა წაუხმან სახლად აქვს დევთა სახლები. საყვარელისა მისისა ქალი ყავს თვითნაახლები. ვეფხისა ტყავი აცვია ცუდად უჩს სტავრა ნახლები. აღარ ანახავს სოფელსა, ცეცხლის წვავს ახალ ახლები. რა დაასრულა ამბავი, საქმე მისი საჭირისა. ნახვა მის მზისა ნათლისა, მის თვალად არ დუხჭირისა. ეამაქება ვარდისა, ბროლისა განაჭვირისა. ეგ ეკმა სიმხნეთ სიმხნისად, რად ღახარ მომხვეჭირისა. გამხიარულდა თინათინ ამ ამბისა სმენითა. მას დღე იხარებს მისა და ჭამისა არ მოწყენითა. კულა საწოლს დახვდა მის მზისა მონას სიტყვითა ბრძენითა. მისვლა ებრძანა, ეამა, თქმა არ ეგების ენითა. ღმა წავიდა მხიარული, ლმობიერი, არ გამწყრალი, ლომი მინდორს ლომთა თანამოარული ფერნამკრთალი, ღმა სოფლისა ხასიათი, ჯავარსრული, მრავალწყალი, მაგრა ჰქონდა გულისათვის გული გულსა განაცვალი. მზე უკადრი ტახტსა ზედა ზის მორჭმული, არ ნადევრი. წყლადევ ფრაცა უხვად ერწყო ედემს რგული ალვა მჭევრი. ბროლ ბადახშსა აშვენებდა, თმა გიშერი, წარბიტევრი. მე ვინ ვაქებ? ათენს ბრძენთა ხამს აქებდეს ენა ბევრი. ღმა მხიარული წინაშე დასვა სკამითა მისითა. სხენან სავსენილ ხინითა, ორთავე შესატყვისითა. უბნობენ ლაღნი, წყლიანნი, არა სიტყვითა მქისითა. უთხრა, ჰპოვია პატიჟნი, ნახენ ძებნი თავისითა. ჰკადრა, რა კაცსა სოფელმან მისცეს წადილი გულისა. ხსოვნა არა ხამს ჭირისა, ვით დღისა გარდასულისა. ვპოვე ხე, ტანი ალვისა, სოფლისა წყლით არწყულისა. მუნ პირი მსგავსი ვარდისა, მაგრა აც ფერნაკლულისა. მუნსარო მსგავსი ვარდისა. ნახე, მის სჭირდა მი ნები. იტყვის, დავკარგე ბროლი და სადართავს ბროლსა მინები. მითვიწვი, რადგან ჩემებრვე ცეცხლის წვავს მოუთმინები. მერმე კვლა ჰკადრა ამბავი მან მისგან მონასმინები. სიარულსა მისგან ძებნად სრულ პატიჟთა მოსთვლის ჭირსა. მერმე ჰკადრა საწადლისა ღმერთმან პოვნავით აღირსა. საწუთრო და სოფელს ყოფა კაცი უჩსო, ვით ნადირსა. ოდენ ხელი მხეცთა თანაიარების მინდორს ტირსა. ნუ მკითხავ, ქება რა გკადრო ჩემგან რა გაგეგონების. მისამ ნახავსა ნახული აღარა მოეწონების. თვალი მჭვრეტელი ვით მზისა ციაქსა და ეღონების. ვარდი შექმნილა ზაფრანად, აწია შეიგონების. წვრილად ჰკადრა რა იცოდა, რა ნახულად, რა ნასმენად. ვითა ვეფხსა წავარნა და ქვაბი აქვსო სახლად, მენად. ქალი ახლავს სასურველად, სულთა დგმად და ჭირთა თმენად. ვა სოფელმან სოფელს მყოფი, ყოფლი დასვა ცრემლთა დენად. ქალსა რა ესმა ამბავი მიხვდა წადილი ნებისა, განათლდა პირი მთვარისა, ვით ნათლად ნავანებისა. იტყვის, რა უთხრა პასუხი მასათნებლისა თნებისა, რა წამალი მისისა წყლულისა განკურნებისა. ყმა ეტყვის, ვის აქვს მინდობა კაცისა მომცგაფავისა, მან ჩემთვის დაწვა თავისა დადვა არ დასაწვავისა. დრო დამიც ჩემგან მისვლისა, მithქვამს დადება თავისა, მზე შემიფიცავს თავისა, ჩემგან მზეც სახედავისა. ხამს მოყვარე მოყვრისათვის თავი ჭირს არ დამრიდათ, გული მისცეს გულისათვის, სიყვარული გზად დახიდათ, ყლა მიჯნურსა მიჯნურისა ჭირი უჩნდეს ჭირად დიდად. აჰა, მაქვს მცა უმისოსა, ლხინი არ მად, თავი ფლიდათ. მზე ეტყვის, მომხვდა ყოველი ჩემი წადილი გულისა, პირველ შენ მოხვე მშვიდობით მპოვნელი დაკარგულისა, მერმე ზრდა სიყვარულისა გაქვს ჩემგან დანერგულისა, ვპოვე წამალი გულისა აქამდის დადაგულისა. საწუთრო კაცსა ყოველსა ვითა ტაროსი უხვდების. ზოგჯერ მზეა და ოდესმე ცა რისხვით მოუქუხდების. აქამდის ჭირი ჩემზე და აწესელ ხინი უხვდების. რადგან შვება აქვს სოფელსა თვით რად ვინ შეუწუხდების. შენ არ გატეხა კარგი გჭირს ზენა არისა ფიცისა. ხამს გასრულება მოყვრისა სიყვარულისა მტკიცისა, ძებნა წამლისა მისისა და ცოდნა ხამს უიცისა. ჩემი თქვი რა ვქმნა ბნელქმნილმან მზე მიმეფაროს მიცისა. ყმამან ჰკადრა სიახლითა შევრთე ჭირი შვიდსა მერვა. ცუდი არის დამზრალისა გასათბობლად წყლისა ბერვა. ცუდი არის სიყვარული ქვეით კოცნა მზისა წვერვა. თუ გიახლო ერთხელ ვადა რა მოგშორდე 1000 ჯერვა. ვა თუ გავიჭრე გაჭრილსა სადა გლახ დამწვავს სამალი. გული ძეს საგნად ისრისა მესრვის საკლავად სამალი. დრო სიცოცხლისა ჩემისა დღეს იდგამ ჩანს ნასამალი. მალვამ წაც მაგრა გარდახდა ჟამი პატიშთა სამალი. მესმა თქვენი ნაუბარი გავიგონე რაც აღბრძანე. ვარდსა კაცვი მოაპოვნებს ეკალთამცა რად ვეფხანე. მაგრამ მზეო თავი მზესა ჩემთვის სრულად დააგვანე. სიცოცხლისა საიმედო ნიშანი რა წამატანე. ყმა ტკბილი და ტკბილ ქართული სიკეთისა ხელის მხდელი. ამაზე და ეუბნების ვით გაზრდილსა ამომზრდელი. ქალმან მისცნა მარგალიტნი სრულ ქმნა მისი საწადელი. ღმერთმან ქმნას და გაუსრულდეს ლხინი ესე აწინდე. რა სჯობს რა კაცმან გიშერი ბროლ ლალსათანა ახიოს. ანუ ბაღს ალვასაროსა ახლოს რგოს მორწყოს ახიოს. მის სამჭრეტელსა ალხინოს ვერ მჭრეტსა ავაგლახიოს. ვაი მოყვრისა გაყრილსა ახიოს ეყოს ახიოს. მათ მიხვდა ლხინი ყოველი ერთმანეთი საჭრეტითა. ყმა წამოვიდა გაყრილი მივა გულითა რეტითა. მზე ტირს სისხლისა ცრემლითა ზღვისაცა მეტისმეტითა. იტყვის ვერ გაცხა სოფელი ვა სისხლთა ჩემთა ხრეტითა. ყმა წავიდა სევდიანი კერძა იცემს ამადილებს. რომე კაცსა მიჯნურობა ატირებს და გააფრდილებს. რა ღრუბელი მიეფარვის მზე ხმელეთსა და აჩრდილებს. მის მოყვრისა მოშორვება კულა აბინდებს არადილებს. სისხლმან და ცრემლმან გარევით ღაწვი ქმნის ღარად დაღარად. იტყვის მზე ჩემგან თავისად კმა დასადებლად აღარად. მიკვირს თუ გული ალმასი შავმან წამწამმან დაღარად, ვირე ვნახვიდე სოფელო მინდი სალხინო დაღარად. ვინ უწინ ედემს ნაზარდი ალვამრგო მომრწყო მახია. დღეს საწუთრომან ლახვარსა მიმცა დანასამახია. დღეს გული ცეცხლსა უშრეცა დაბმით დამიბა მახია. აწცავცან საქმე სოფლისა წყაპარია და ჩმახია. ამას მოსთქვამს ცრემლსა აფრქვევს, ათრთოლებს და აწანწარებს. გულ ამოსკვნით ოხრა სულთქმით მიხრის ტანსა მიაწარებს. საყვარლისა სიახლესა მოშორვება გაამწარებს, ვა საწუთრო ბოლოდ თავსა ასუდარებს, აზეწარებს. ყმა მივიდა საწოლს დაჯდა, ზოგჯერ ტირს და ზოგჯერ ბნდების, მაგრა ახლავს გონებითა საყვარელსა არ მოსწყდების. ვით მწვანილსა თრთვილვისაგან პირსა ფერი მოაკლდების, ხედავთ ვარდსა უმზეობა, როგორ ადრე დააჩნდების. გული კრულია კაცისა, ღარბი და გაუძღომელი. გული ჟამჟამად ყოველთა ჭირთა მთმო, ლხინთა მდომელი. გული ბრმა ურჩი ხედვისა, თვით ვერას ვერ გამზომელი, ვერცა პატრონობს სიკვდილი, ვერცა პატრონი რომელი. რა გულსა უთხრა გულისა სიტყვანი საგულისონი, მან მარგალიტნი მოიხვნა მის მზისა სამეყვისონი. მის მზისა მკლავსა ნაბამნი მათ კბილთა შესატყვისონი, პირი დასდვა დააკოცა ცრემლისთვის ვითაბისონი. რა გათენდა კაცი მოვა მომკითხავი დარბას მხმობი. ყმა წავიდა ლაღი, ნაზი, ნაღვიძები, ძილნაკრთობი. ერთმანეთსა ეჯარვიან, დგას მჭვრეტელთა ჯარი მსწრობი, მეფე მინდორს ეკაზმოდა, მოემზადა დაბდაბნობი. მეფე შეჯდა. მაშინდელი ზარი აწმცავი თითქმოდა. ქოს დაბდაბთა ცემისაგან ყურთას სიტყვა არ ისმოდა. მზესა ქორნი აბნელებდეს ძაღლთა რბოლა მიდამოდა. მას დღენ მათქა დაღვარი სისხლი ველთა მოესხმოდა. ინადირეს შემოიქცეს მხიარუნნი, მინდორს რულნი. შეიტანენ ეს დიდებულნი თავადნი და სპანნი სრულნი. დაჯდა დახვდეს მოკაზმული საჯდომნი და სრანნი სრულნი. ხმას სცემს ჩანგი ჩაღანისა, მომღერალნი იყვნენ სრულნი. ყმა ახლოს უჯდა მეფესა, კითხვიდა, ეუბნებოდა. ბაგეთა გასჭვრის ბროლლალი და კბილთა ელვა კრდებოდა. ახლოს ხდნენ ღირსნი ისმენდეს, შორ ჯარი დაიჯრებოდა. უტარიელოდ ხსენება არ ვისგან იკადრებოდა. ყმა მივიდა გულმოკლული, ცრემლი ველთა მოედინა. მართ მისივე სიყვარული უარებდეს თვალთა წინა. ზოგჯერ ადის, ზოგჯერ დაწვის, ხელთა რადმცა და ეძინა. რაც აჯადათ მობისა, გულმან ვისმად მოგსმინა. წევს სიტყვის გულსა სალხინო რამცაღა დაუსახეო. მოგშორდი ედემს ნაზარდო ტანო ლერწამო და ხეო. შენთა მჭვრეტელთა ნიშატო ვერ მჭვრეტთა სავაგლახეო. ცხადად ნახვასა არ ღირს ვარ, ნეტარცა სიზმრად გნახეო. ამას მოსთქვამდი სტირილის ცრემლითა დასაღვაროთა. კვლავ გულსა ეტყვის დათმობა გვანდეს სიბრძნითა წყაროთა. არ დავთმოთ, რა ვქნათ, სევდასა მითხარ რა მოუგვაროთა. თუ ლხინი გვინდა ხრთისაგან, ჭირიმცა შევიწყნაროთა. კვლავ იტყვის გულო რამდენცა გაქვს სიკვდილისა წადება, სჯობს სიცოცხლისა გაძლება, მისთვის თავისა დადება. მაგრამ დამალე არ გაჩნდეს შენი ცეცხლის ზაკვლადება, ავად შეხვფერობს მიჯნურსა მიჯნურობისა ცხადება.